ფენის ლაპარაკიც კი მოვისმენთ სახელმწიფო მეთაური როგორ ლაპარაკობდა და ლოთი ქობოლია ჩემო ლოთი გეხვევი კოცნით ამას სხვათაშორის ედპს პარტიაც უსმენ და ბევრი პარტიის წევრები და მე ბიჭებს ვუთხარი მოთხრა ეს მე რომ მეთქვა ლოთი ქობოლია ალბათ მე ფეხები დამკიდებდები მე კი თუ ესეთი მოლაპარაკება შეეძლო სახელმწიფო მეთაურს მაშინ და ჩვენ მთელი საჯარისო ნაწილები უგდებდნენ ამას ხურს მაშინ იცით რა სამაცხინოთ მიგვაჩნდა მაგალითად ესეთი ლაპარაკი ქობალიასა და შევარდნაძის შორის მაგრამ ეს იყო პოლიტიკა აი ხო მე ხო შემო რომ გამოსულიყავ სახელმწიფო მეთაურის წინა მეთქვა რას ელაპარაკებოდი თქვენ და რას გეხვევი და კოცით იძახდეთ ლოთი ქობოლიას ვიბა აი იცით რა აი ეს ამის გამოყენება კი ესე შეულეს უყოლა აი ბენძურ პოლიტიკოსებს რომელსაც დღეს შეულეთ უკაგა და ელაპარაკებს კაც ან ნაშით ალიაში უნდა იყო ეჭვი აი ეს იყოს უყოლაფერი და კიდე კარგი რომ ამას მთელი ერთი 20-25 ჯარისკაცი უსმენდა მოლაპარაკებას ჩვენ დაჭერილი ქონდა ის ხაზე მაშინ სატელეფონო ხაზი მოშლილი იყო სოხუმზე შემთხვევით ესე იგი წავაწყდით ავტორაციით წავაწყდით ესე იგი მაგათ მოლაპარაკებს ასაკული სწორი იყო მაშინ სახელმწიფო მეთაური რომ ამას ელაპარაკებოდა იმ მაშინ ლოთის ჯარები ჭირდებოდა ეს ეს გამოყენებით იყო ხო ყველაფერი რომ ახან ჩვენ ვიყენებთ სულ ყველაფერს მტერსაც მოყვარესაც რომ გავიმარჯოთ ეს მაშინ სწორი იყო